გამარჯობათ, მოგესალმებით ჩემო ერთგულ ტელემაყურებლებო, ეს მე ვარ Last Gamer 105 და დღეს მე ვიღებ Minecraft-ს. ნუ სერვერი არის WineWorld-ი და თამაში არის Bedwars-ი, როგორც წინა ვიდეოში დაგხვდით. წინა ვიდეოში მე ვიღებდი Build Battles და გითხარით, რომ შემდეგ ვიდეოს გადავიღებ Bedwars-ზე. წინა ვიდეოში გასაკეთებელი ამომივიდა მე კვახი და სამი ელფი სამწუხაროდ ვერ შევედი. თუმცა ამჯერად იმედი მაქვს, რომ სამი ელფში შევალ. და აბა ვნახოთ. ნუ შემდეგ ვიდეოს გადავიღებ სავარაუდოდ ანუ კვლავ Minecraft-ზე და კვლავ Bedwars-ზე. თუმცა იმის შემდეგ ვიდეოს უკვე გვპირდებით Build Battle-ზე გადავიღებ. გვპირდებით რა, ვნახოთ აბა. Build Battle-ზე გადავიღებ. სავარაუდოდ. ანუ ამჯერადაც სავარაუდოდ. ნაკლად ეს ბრინჯაო ტყუილა მაქვს, ამიტომ აი აქ ადგილი გავათავისუფლოთ, ესენიც ტყუილა მაქვს. აი ესე, აი ესე, ეხა აი ეს ყველაზე მეტად მჭირდება. სუნძუკი დავთქვათ, რატო არ უნდა დავთქვათ? აი აქ დავთქვათ. ეხლა ვნახოთ ვალუტაში ოქრო რა ღირს, თორემ ვერცხლი მჭირდება მშვილდის საყიდლად. წავიდეთ. ნუ როგორც ხედავთ, ეს ჩემი აგებულია. სხვებიც მეხმარებიან, კაი თანაგუნდელები მყავს, ესე ვთქვათ. თანაგუნდელები მყავს. ეხლა კი თუ არ ვცდები, ერთი ოქრო 14 ვერცხლი ღირს. თუ ამას გადავიდეთ ცენტრში. ეს ესე, მაგრამ ეს ჩემს სკიპში გადავიტანოთ, ჩემს რა, აი ამ სკიპში. და აი ვნახოთ აბა მაინც რა ღირს ერთი ოქრო. 14 ვერცხლი, დიახ. 14 ვერცხლი ღირს ერთი ოქრო. ამიტომ გადავიდეთ, შესაბამისად ვიომოთ და შემდეგ ისევ უკან დავბრუნდეთ. ვიომოთ რა? ვაფშე ერთი ოქრო ავიღოთ. არ გჭირდება ეხლა 14 ვერცხლი სად ვაგროვო გაბიძგეთ. აი აქ იმან მომკლა. რა წესია, ბრატ? კაი, ხო, არა უშავს. ჩემი თანაგუნდელებიც გადმოდიან. ლუგნი და სამრეველი. მოდი მეც გავყვები. აღჭურვილობები და ისინი მაინც იქ არ და. ჩემი თანაგუნდელები აქეთ მიდიან. აუ, კი შემოვაგებთ. აა, ცუდად. აუ. გაგიჟდება ადამიანი. ფუშენი. ეს ხო ლოგინია. არა, ლოგინი. ვა, ვერ ხედავ ლოგინს. მაშინ კარგად შემოვაგებთ. აი, ლოგინი. თუ სადაა ლოგინი? აა, დაანგრიეს კაც. მე კიდე ვეძებ აქ, ვაიმე. ნუ ხარ შენ. მე კიდე არ ვეძებ. თურმე დაუნგრევია თან. წითლებისთვის ლოგინი. აუ, იქ ლურჯი და ანუ ლურჯი არის ამ ცენტრის პატრონი ფაქტიურად. სულ ესაა, აი შეხედეთ, შეხედეთ. ნახე როგორია. დავკაზე. ჩემია? არა, იმისია. I believe I can fly. კარგად არ ვარ აღჭურვილი, სიმართლეს გეტყვით, არ ვიცი თან კარგად ეხა ბედვარსის თამაში, აი ისინიც გადადიან, რაღაც მიდიან ხო ხედავ? აა, წითლებში ერთია დარჩენილი, იმათიც მოკლავენ ეხა. ვათ, ესე. ლურჯო, გაიძიე. ჩემია ოქრო, მომეცით. აა, კარგი რა. ეს ლურჯი ვინაა? ძირითადად სულდასვაში ვრჩები და ეხა რატომღაც გადავწყვიტე მშვილდი, ანუ მშვილდი არასდროს არ მინდა ხოლმე, ჩემი მეგობარი სანდრო გეიმინგი მაძლევს, მე არ ვიღებ იმის, რაღაც იმას, ნახე, ჩემი აგრო, აუ კარგი. მე მაგას გავყვები. ჩემიანია. წამოდი. აა, რომ ისე ბიჭო. I believe I can fly. იმათ ყველაფერი მაგარი აქვს. კაცია. სამგერად ჩემი მეგობარი გავუყანე. ეხლა წავალ და ვიღაცას ლოგინს დავამღრევ. თუ მოახერხა. ან არა. ვერ დავამგრე სამწუხაროდ. აღარ შეგიძლია რაღაცა. აი, გავტანდი. ოქრო. ოქრო მჭირდება ძალიან ეხლა. ჩემი. ოქრო. ბავშვი კი არ ვეძახი. ოქრო ხო ზოგჯერ ბავშვსაც ეძახიან ოქრო არისო და ასე შემდეგ, უბრალოდ ოქრო მინდა. ვაიმე, როი, ჯიბია მოვხიდ. ძლივს ვიშოვე ოქრო. აი ესე. ძლივს, I believe. აუ, ეხა. კარგით რა. კარგით რა ბიჭო. ო, მაშინ ჯიგრები. მე ყველაფერი მაღალ დონეზე უნდა ვიყო. მომიჯაგრო. კაროჩე, მინდა მშვილდი ერთი წელი. და მინდა აი ეს ის არის. მეთალი. ერთი წელი. კიდე მინდა ხმალი. ესკალიბური. კიდე მინდა ეს წერაქვი. კიდე მინდა მაღალი დონის ბრონი. და მეტი არაფერი. დანარჩენს ჩემს სკრივში შევინახავ. აი ამ ოქროსაც. და აი ამასაც. დანარჩენ ყველაფერი მაქვს. მოკლედ ეს აქ, ეს აქ, არა, ეს აქ, ეს აქ. ამას ჩავიცვამ, ამას ჩავიცვამ, ამასაც ჩავიცვამ, ეს არ მჭირდება, ამასაც ჩავიცვამ. აი ესე. ვნახოთ როგორ გამოიყურებით. შემზარავად. კარგით, წავიდეთ ეხლა. წავიდეთ შევტიოთ იმათ. ვინ არიან ისინი? ბიჭო. ჯიბი გავიცე. აღარ მომკლავს ამას. აა, სამშვილდე ხო გავაკეთე იქ. საიდანაც მშვილდოსნები იქნებიან. ოე, ბრატ. ეს ვთქვი, ბრატი. აღარ არიან. ჩემ წამო ხო? ვაიმე. ქარო. უფრო მაღლა. აი, ვა, გავარტყი არა. არა უშავს. საჭმელი მჭირდება ჩემაც. წავიდეთ ალბათ ეს. აჰა, ნამ ნამ ნამ. აი ეს და იმითი ავიღებ ამას. ესე, ჩავდოთ აი აქ, აი გოჭი და არა. აქ ჩავდოთ, ერთი ცალი ეს დავიტოვოთ და ესე. ესე, შევჭამოთ და აქ უნდა დაგემშვიდობოთ ჩემო ერთგულად ტელემაყურებლებო, ნახვამდის. გამოიწერეთ ჩემი არხი, დაალაიქეთ და დააკომენტარეთ. მომავალ შეხვედრამდე.